გამარჯობათ, პატივცემულო ტელემოყურებლებო. გადაცემა ბაგრატოვანი კვლავ ეთერშია და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემებს. დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ლევან ჩხეიძე. გამარჯობათ ბატონო ლევან. მოგესალმებით ბატონო მამუკა. დიდი პატივია ჩემთვის ამ გადაცემაში სტუმრობა. ბატონი ლევანი გახლავთ ადვოკატი, იერუსალიმის ტაძრის ორდენის საქართველოს დიდი პრიორი, წმინდა სტანისლავის ორდენის კავალერი, საქართველოს სამეფო დინასტიური მამუკა ბაგრატიონის ფონდის საპატიო წევრი და ორდენის კავალერი. მოკლედ ბატონო ლევან, იცით ჩვენი მეგობრობის შესახებაც მინდა პატივცემულ ტელემოყურებელს უთხრა და ჩვენი უამრავი ისტორიის, რაც ერთად მონარქიულ სივრცეში გვაქვს გადამხდარი ძალიან საოცარი ისტორიები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, მინდა აღვნიშნო, რაც დღეს ძალიან ჭირდება საზოგადოებას, რა ადგილზე და რა პოზიციაში უნდა ყოფილიყავით, ეს იქნებოდა დაპირისპირებული ფორმა, ეს იქნებოდა მეგობრული ფორმა, ჩვენ ღირსება და აკადემიურობა არასოდეს არ დაგვიკარგავს. მე ძალიან მადლობელი ვარ ამის ბატონო ლევან და უდიდეს პატივს გცემთ თქვენ და ესე რომ იტყვიან ჩვენი მეგობრობა გრძელდება და გაგრძელდება და მე დარწმუნებული ვარ რომ ეხლა სულ კარგი მიმართულებები წავა. რა თქმა უნდა, ნამდვილად მე გიერთებით, ასე გიდასტურებთ ჩვენს პატივისცემას და ნამდვილად დიდი პატივია ეს მეგობრობა, ეს ურთიერთობა, რომელსაც მე ნამდვილად ვფრთხილდები. მქონია ჩვენ პერიოდები, როდესაც რაღაც დავებში სხვა ბანკში ყოფილი ვართ, მაგრამ მართალი ბრძანებთ, რომ არასოდეს არ გადაგსულვართ იმ ზღვარს, რომელიც არ უნდა გადავსწომოდით და არ უნდა დაგვირღვია არასოდეს და არც დაგვირღვია და სწორედ ეს არის ჩვენი მეგობრობის წინაპირობა. და დიახ ბატონო ლევან და რამდენად ჭირდება დღეს საქართველოს ეს რომ ზუსტად აი დაპირისპირებულ სიტუაციებში, როცა ადამიანები ერთმანეთს ისეთ შეურაცხყოფას აყენებენ, რომელიც აი გადადიან წითელ ხაზებს რაღაც და პირადულ დაიმებს. აი რამდენად რთულია ხო ეს მომენტი და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ურთიერთობა იყოს უფრო აკადემიური, უფრო დახვეწილი, უფრო აი გონივრული და აი მაქსიმალურად ხო ეს ხო ძალიან კარგი იქნებოდა. აი პირდაპირ გეტყვით, დღეს რომ საქართველოს იყოს კონსტიტუციური მონარქია და სახელმწიფო სათავეში იყოს ბაგრატოვანი მეფე, ის პოლიტიკური კრიზისი, რომელიც დღეს საქართველოში ჩვენ გვაქვს, ბანაკებად გაყოფილი ორი ბანაკი, რომელიც აბსოლუტურად არ უსმენს ერთმანეთს, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელი არის ერთმანეთისთვის და არ დარჩა თითქმის არაფერი და ორივე მხარე ცდილობს და მათ შორის მეც უნდა თქვა, ერთ-ერთი მხარის მეც წარმოვადგენ, მაქსიმალურად ჩავშალოთ ყველა ხიდები ერთმანეთთან მისასვლელი. აი ეს არ იქნებოდა, არც მდგომარეობა არ იქნებოდა. რაბატო ქვეყანას ეყოლებოდა ეროვნული ერთიანობის სიმბოლო მეფე, რომელიც თავისთავად განასახიერებს ინსტიტუციას, სახელმწიფოებრიობის უწყვეტობის მოყოლებული თქვენი წინაპრიდან აი ბაგრატ მე-3-დან რო დავიწყოთ დღემდე და შესაბამისად ეს პიროვნება კი ეს ინსტიტუციაზეა ლაპარაკი, ნეიტრალური ინსტიტუცია აი ამ ურთიერთობას განმუხტავდა. დღეს ახლა არ ვიცი, ვიღაცას დღევანდელი პრეზიდენტი შეიძლება მოწონს, მე მაგალითად არ მომწონს, ვიღაცას გუშინდელი მოწონს, აუშვათ პირადად მე თქვა და ვიღაცას არ მოწონს, ხო? პრეზიდენტების პირობებში აი აბსოლუტურად შეუძლებელი ხდება და აი გვაჩვენა კიდევაც, ხო, თუნდაც აი ბოლო პრეზიდენტები ავიღოთ, გამოვყვეთ და თუ გიას თუ თავიდან დავიწყოთ, პირველი პრეზიდენტიდან მოყოლებული, ცხონებული ზედგამსახურდიდან მოყოლებული, ყოველთვის ეს ინსტიტუცია იყო არა ერის გაერთიანების, არამედ ერის გაყოფის ერთმანეთისათვის დაპირისპირების შეურიგებელი და ბრძოლისა ერთმანეთთან სიმბოლო. და სწორედ ამაზე ლაპარაკი რომ შევცვალოთ ეს მართლობის ფორმა, მით უმეტეს დიდი განსხვავება უკვე აღარ გვაქვს. ფორმალური განსხვავება კონსტიტუციურ მონარქიასა და ასე ვთქვათ საპარლამენტო რესპუბლიკას შორის, საპარლამენტო მონარქიას შორის, ოღონდ იქ იქნება პირი და ბაგრატიონთა დინასტიის წარმომადგენელი, რომელიც ვიცით რომ არის დავით აღმაშენებლის, თამარის თავმომავალი, ბაგრატ მე-3 სატო ჩავაცივდი, იმიტომ რომ ბაგრატ მე-3 არის გაერთიანებული ახალი ქართული ბაგრატონთა გაერთიანებული ახალი ქართული სამეფოს ფუძემდებელი, ხო და აი 1000 წლოვანი სახელმწიფოებრიობის სიმბოლო და
მას შეუძლია ჩვენ ერთმანეთით ჩაერიოს რაღაც მომენტში და შეკრას ერთ მუშტად და საბოლოო ჯამში ამგვარი პოლიტიკური კრიზისები აგვაცილოს თავიდან. ბატონო ლევან, სხვადასხვა მე უნდა დამეწყო და ეს შეკითხვა მქონდა განსაზღვრული და მოდით თავიდან დავიწყოთ. ზოგადად მონარქია ისტორიულ ასპექტში რო განვიხილოთ, ისტორიულად, სოფლიოს მასშტაბით რო განვიხილოთ, მონარქია რას აკეთებდა და რა პროცესებს იწვევდა მსოფლიოში სახელმწიფოებრივ წყობის ჩამოყალიბებაში. ახლა მithon მესოპოტამიას სწავლობდა იქიდან მოყოლებული მეფის მომენტი როგორ შემოდის საერთოდ მონარქიის მომენტი, რანაირად იბადება ეგ მომენტი მაგ სიღრმეებში არ მინდა ღრმად ჩავიდე. ზოგადად ერთ რამეს ვიტყვი, რომ როდესაც ქვეყანა აი შუმერებში, როდესაც მართავდნენ უხუცესები, ანუ ფაქტიურად ქურუმები, ესე რომ ვთქვათ, ეს ძველი ცოდნის უდიდესი ცოდნის მფლობელები, აი როდესაც ქალაქ პატარა, მაშინ ხო პატარა ქალაქ სახელმწიფოები იყო, აი როდესაც მათ გაუჭირდებოდა და ამ შემთხვევაში ირჩევდნენ ხოლმე უკვე ლიდერს და ვის გარშემოც ერთიანდებოდა ქალაქ სახელმწიფო და ამის შემდეგ ანუ აი აქედან იწყება ეს პროცესი. და მოდით ეს ძალიან სიღრმეებში ჩავედი ახლა მე და აი ბოლო პერიოდზე ვისაუბრებ უფრო თქვათ ბოლო 2000 წლის განმავლობაში თუ ანტიკური პერიოდიდან საკმაოდ საინტერესო შეკითხვა არის. მოდით ჩვენ ესე თქვათ, გავყოთ მონარქიები, ესე თქვათ ქრისტიანობამდელი და ქრისტიანული მონარქიები. და ასევე ძალიან საინტერესოა ქრისტიანობამდელი მონარქიებზე ხა ბევრს არ ვილაპარაკებ, ხა იქ თქვენ ძალიან კარგად ახსენეთ შუმერული მონარქია, იქ ურარტუ და ასე შემდეგ, ხო? ეგ საინტერესოა დაუშვათ ეგვიპტის მმართველობა და ჩინის იმპერია ჩინეთში და ნუ ეს ერთი და ორი გადაცემის თემა არ არის. და მოდი ჩვენ დაუბრუნდეთ მაინც ხა საქართველოს მიუხედავად იმისა, რომ ბაგრატიონების საქართველოს ყოველთვის იყო მულტიეთნიკური, მულტიკულტურული და მულტიაქვსარებლობითი, ესე თქვათ, მაინც ძირითადად წამყვანი ეს იყო ქრისტიანული მონარქია. და ვინაიდან ჩვენ ლაპარაკობთ დღეს ქრისტიანულ მონარქიაზე, მაინც საფუძვლები ჩვენი მიდის ისევ და ისევ დავით წინასწარმეტყველთან და დავით წინასწარმეტყველამდე ვიცით რომ იყო იქ ისრაელში მანამდე სხვა მეფე იყო, რომელიც საული, რომელიც შემდეგ საულზე იყო თვითონ მადლი გარდმოსული და შემდეგ საულიდან გადავიდა დავითზე ვიცით და საიდან ჩნდება ეს რომ ებრაელმა ხალხმა ღმერთს თხოვა რომ დაედგინა მისთვის მეფე. ებრაელი ხალხი ძველი ბიბლიის ძველი აღთქმის მიხედვით ვიცით რომ იყო ერთადერთი ერი რომელსაც წამდა ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი და ისრაელის ხალხი იყო ღვთის ხალხი. დანარჩენი ყველა ადამიანები ბიბლიურად ასე გვასწავლის ჩვენ ბიბლია რომელიც ასევე ჩვენთვის წიგნია ეს არის იყვნენ ადამიანები რომელსაც დაივიწყეს ღმერთი და ისინი თაყვანისმცემდნენ სხვადასხვა ღმერთებს ასე რომ ამას არ შევეხები. შესაბამისად ებრაელმა ხალხმა ისრაელის ხალხმა სთხოვა ღმერთს და ღმერთმა დაუდგინა მათ მეფე. ანუ რაში შეშ რომ მეუფება და მეფობა მოდის უფლის მადლით და უფლის მიერ არის დადგენილი. შემდეგ უფლის მადლი იყო და ის რომ საულზე გადმოვიდა ეს მადლი, შემდეგ საულმა განარისხაუფალი ეს მადლი დაკარგა და ასევე უფლის მადლი ეს ქრისტიანებისთვის ლაპარაკობდა მორწმუნე ადამიანებისთვის, იმიტომ რომ შეიძლება და ადამიანი ათეისტი იყოს და იმის ჩემს ეს ნალაპარაკები ბევრს არ შეშოდეს, მაგრამ ვინც მორწმუნე და მახსარებელი ქრისტიანი, იმისთვის ეს რაღაცა კი არა და კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს, ხო? როდესაც მართლობა ხორციელდება უშუალოდ უფლის მადლით და დავით წინასწარმეტყველიც სწორედ არის უფლის მადლის მატარებელი და შესაბამისად ქრისტიანული მეფობა შემდგომში პირველი ქრისტიანი მეფე ვიცით რომ იყო ავგაროზი, რომელმაც აღიარა ქრისტე და ჩვენ რო გვაქვს ახლა დღეს სატაყვანებელი ხატი ანჩის ხატი ის რომელიც ასლი არის თუ არ ვსწრები რომ იმ ხატისა რომელიც მაცხოვარმა გაუგაზავნა ავგაროს და პირველი მეფე იყო ავგაროზი რომელიც უშუალოდ ქრისტეს მიერ იქნა დალოცილი და მე ვთვლი მეგონი ასეც არის ერთადერთი მეფე რომელიც ქრისტემ ცხოვრებაში დალოცა და აკურთხა ეს იყო ავგაროზი სწორედაც და დალოცა მისი ქალაქი და იმის მერე ის ქალაქი დალოცილი და დაცულია ყველა თავდასხმისგან ეფესოს ელაპარაკი ამ ქალაქზე
და შემდეგ უკვე ჩვენ რა თქმა უნდა მოვდივართ და უკვე ბაგრატიონების კავშირი უკვე წმინდა ოჯახთან ვიცით, აღარ ჩაუღრმავდები და შესაბამისად ეს მართლობაც სწორედ არტარებს ამდაგარ საკრალურ თვისებას და იმ ადამიანებისთვის, ვისაც უფალი, მაცხოვარი, ღმერთია, ეს არ არის ცარიელი სიტყვები და მართლაც განწყობილი არის შესაბამისად, მისთვის ეს გასაგებია, რომ რა ფასიულობასთან, რა ღირებულებასთან და რა მადლთან გვაქვს საქმე, როდესაც ერს მართავს მირონცხებული მეფე. სხვადასხვა ერთ-ერთ უცხოურ ტელევიზიასთან მქონდა საკმაოდ ორცელი ინტერვიუ და იცით როგორი რაღაც იყო ბაგრატიონების ისტორია აინტერესებდათ ბიბლიურ პერსონაჟებთან კავშირში აინტერესებდათ ისტორიულ კონტექსტში და იცით როგორ არის თქვათ ისტორიული მეცნიერული დისციპლინის მიხედვით სპერის მკვიდრნი იყვნენ ეს ანუ იქ იყო ანუ აბსოლუტურად ესე იგი აი ამ უმეტესობა მეცნიერების ამას ეყრდნობა და მე როგორც ბაგრატიონთა დინასტიის ერთ-ერთი წარმომადგენელი იცით მე მგონია დავითთან რასაც უღრმავდები და რასაც უყურებ დავით წინასწარმეტყველთან კავშირი ეს რა თქმა უნდა პოლიტიკურ ასპექტში განიხილავენ რომ თქვა ქრისტიანობის გამყარებისთვის და ქვეყნისთვის და იქიდან გამომდინარე რომ მეფე უნდა ყოფილიყო ზუსტად ღვთისმკურთხეული და ეს პოლიტიკურად იქნა გამოყენებული თუმცა მე ვთვლი რომ დავით წინასწარმეტყველთან კავშირი ნამდვილად არსებობს არის რაღაც აი ნიუანსები, რაღაც დეტალები სამწუხაროდ სამეფო არქივი ჩვენ გატანილია და უამრავი დოკუმენტი ინახება ზოგი რუსეთში, ზოგი ირანში, ზოგი თურქეთში. აი ანუ რეალურად ძალიან ბევრი ისტორიული მასალა ჩვენ არ გვაქვს და რასაც ვიყრდნობით იქიდან გამომდინარე საუბრობდა. აი ამ ასპექტში და აი ეს კავშირი ღვთაებრივ და თვითონ მაცხოვარიც ხომ როდესაც ეკითხებიან რომ ისრაელის ანუ მეფე ხართო თქვა როცა ეკითხებიან მაცხოვარი პასუხობს მას რომ ჩემი მეუფება და ჩემი ხელმწიფება არ არის ამ ქვეყნიური არამედ ეს მაცხოვარი რა თქმა უნდა არის მეფეც მეფე მაგრამ მისი მეფობა განსხვავებით მიწიერი მეფეთაგან არ არის გეოგრაფიული არეალით შემოსაზღვრული და მათთან გეოგრაფიულად ეს როგორც ჩვენ ვიცით გამოგვაქვს დრონი მეფე და არა მეფენიო ხო ეს არცელდება მაცხოვარზე მაცხოვარი არის მეფეც მეფე რომლის მეფობა არც გეოგრაფიული და არც დროით არ არის შემოფარგლული მისი მეუფება არის სამარაჯამო და შესაბამისად მისი მეფობა არის თეს სამყაროზე ესე ვთქვათ რა ბატონ ლევან სხვადასხვა ესეთი რამე თქვი ამ ინტერვიუში რომ როგორც ფიზიკა მათემატიკის გარეშე არ არსებობს მეთქი მართლა აბსოლუტურად მართალი ძალდებით წარმოუდგენელია ხო ადამიანმა თქვას რომ მე ფიზიკოსი ვარ და მათემატიკა ანუ გამორიცხულია აი ესევე ბაგრატიონებზე როცა საუბრობთ საკრალურობა სულიერი ასპექტის გარეშე წარმოუდგენელია მეთქი ბაგრატიონების ისტორია ეს არის იდეოლოგია და ნებისმიერი სახელმწიფო იდეოლოგიის გარეშე არის წარმოუდგენელი სახელმწიფოში თუ არ დევს რაღაც ამაღლებული იდეა რისი გულისთვისაც შეიძლება ადამიანმა იცხოვრო იშრომო შექმნა იბრძოლო თქვით იბრძოლო თავი გაწირო იცით რაში ამის გარეშე არ ხდება და ეს რომ იყო ეს იდეოლოგია ამ იდეოლოგიამ შუა რა ამ იდეოლოგიამ აი კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ არა ბაგრატიონების დინასტია და უშუალო მონაწილეობა ორი უდიდესი ადამიანის ეს იყო ივანე მარუშიძე და ეს იყო გრიგოლ ხანძთელი რომლებმაც პრაქტიკულად საფუძველი ჩაუყარეს იდეოლოგიური მომავალი საქართველოს ერთობას მოდის ვთქვათ მანამდე საქართველოს ასოცირდებოდა ქართლის ერთ-ერთ პროვინციასთან ეს იყო საქართველოს დღევანდელი საქართველოს ერთ-ერთი პროვინცია საქართველოს იყო ქართლი მხოლოდ ხო ის რომ ჩვენ საუბრობთ ქართულ ენაზე და ქართული ენა არის ჩვენი სამეწყვილო ენა ის რომ მენტალურად ჩვენ ყველანი ყველა კუთხის შვილები ვართ ქართველები ეს ყველაფერი საიდან მოდის ეს შემთხვევით კი არ მომხდარა ეს ქაოტურად კი არ ამისთვის ხალხმა იბრძოლა ამისთვის კონცეფციები შექმნეს ხომ
უშუალო პოლიტიკური პროცესები ჩაუშვეს იგივე იონე მარუშის ძეზე საუბარი და იგივე ესე დიდებული ტაუელი და იგივე გრიგოლ ხანძთელი რომელიც უდიდესი პატრიარქების ამგზდელი და ეპისკოპოსების ამგზდელი სასულიერო პირი რომელიც უდიდესი თქვა ავტორიტეტი ჰქონდა ქართულ ეკლესიაში მათ შექმნეს და ამის ქვაკუთხედის შემკვრელი იყო ბაგრატიონების დინასტია და ის კომპრომისი რომელიც დავით მესამე ტაოს მეფეს ბაგრატიონსა და ბაგრატ მესამე აფხაზთა მეფეს შორის შედგა როდესაც დავით მესამეს ყავდა თავისი ესე ვთქვათ შვილები მაგრამ ისინი კი არ გამოაცხადა ტახტის მემკვიდრედ არამედ შედგა პოლიტიკური კონსენსუსი და აფხაზთა მეფე ბაგრატ მესამე რომელიც მისი შორეული ნათესავი იყო ზუსტად ისე და აღიარა შვილად და მათ შორის და ამით შედგა და როცა შევამბობთ რომ დავით აღმაშენებლის ტიტული გვაქვს რომ მეფე აფხაზთა ქართველთა რა და გახდა ხო ძალიან ბევრს გონია ქართველთა აი ქართლი ამ დროს მეფე ქართველთა ნიშნავს საერთოდ ქართლთან შეხება არ აქვს მეფე აფხაზთა პირველი ტიტული იმიტომ რომ ბაგრატ მესამე იყო აფხაზთა ქართველთა მეფე ქართველთა მეფის ტიტული შექმნა აშოტ კურაპალატმა ტაო კლარჯეთში და ეს ასე თქოს პერის ქართველთა სამეფო ასე ერქვა. როდესაც ლაპარაკობთ მეფე ქართველთა ამაში იგულისხმება არა ქართლი და მცხეთა ეს საინტერესო არამედ იგულისხმება ის სამხრეთ საქართველო რომელიც შექმნა აშოტ კურაპალატმა და მეფე აფხაზთა და მეფე ქართველთა ეს ორი ტიტული გაერთიანდა და გაერთიანებული ქართლის სამეფოს პირველი დედაქალაქი იყო სწორედ ქუთაისი და შემდეგ იწყება უკვე ექსპანსია აღმოსავლეთ საქართველოსკენ. სადაც ჯერჯერობით ქართლში ვიცით რომ უკვე გამოფებული იყვნენ და გაბატონებული იყვნენ 400 წლის განმავლობაში არაბები მათი განდევნა ნელ-ნელა შევიწროება ხდება პარალელურ რეჟიმში ბაგრატიონების დინასტიის სომხური თუ არ ვცდები ტაო კი არა ესე ვთქვათ ლორე ტაშირის შტო კვირიკიანები მეფობდნენ კახეთში კვირიკე აღსართარი და შემდეგ და იქაც ხდება დავით აღმაშენებლის უშუალოდ კახელი აზნაურების ხარდაჭერით იქაც აი ამ ეკლესიამ დიდი როლი ითამაშა იდეოლოგიამ ერთიანი ქართული სახელმწიფოს შექმნის და მათი მეშვეობით ხდება თუ არ ვცდები აღსართან კვირიკე მესამეს ჩამოგდება და უკვე დავით აღმაშენებელი იერთებს კახეთს და პრაქტიკულად ეს მთელი პროცესი რომელიც დაიწყო აშოტ კურაპალატიდან აგვირგვინებს დავით აღმაშენებელი და ქმნის უძლიერეს ქართულ სახელმწიფოს ბაგრატოვანთა სახელმწიფოს რომელიც მსგავსი მანამდეც უკვე ჯერ არ ყოფილა თვით ვახტანგ გორგასლის დროსაც კი დიახ ამიტომ ის რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ქართული სახელმწიფოების ტრადიცია გვაქვს მნიშვნელოვან წილად და ამ სახელმწიფოს ქვია საქართველო და არა სხვა რა ვთქვათ იგივე იბერია ან კოლხეთი ან რა ვიცი რაც გინდათ და არ ვქვით ეს სწორედ ასე რომ ჩვენი სამაწყვლო ენა რო ქართულია ჩვენი აზროვნება რო ქართულია ჩვენი სახელმწიფო რო ქართულია ეს არის სწორედ ბაგრატიონთა დინასტიის უდიდესი დამსახურება ბატონ ლევანცაი ძალიან გული მწყდება რომ არ არის აი ეს ტენდენცია არცეთ ხელისუფლებას ესე რომ ვთქვათ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ არ წამოუყენებია ესე გახსნილად და ღიად რომ ელემენტარულად ბაგრატოვანთა დინასტიას კონდეს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი მაინც ეს სუმცირედი და დაცვალებოდეს მასე სახელმწიფოები დაცვა წარმომადგენლები ბაგრატოვანთა დინასტიის აი იმდენად აქ რო ვთქვათ სახელმწიფოებრივი ინტერესი იყოს და აი თქვენ როგორც ბრძანეთ იმიტომ რომ თქვენ ახლა იურისტი ბრძანდებით კარგად ხართ გარკვეული ამ იურიდიულ საკითხებში რაციონალურად ნუ არა რასაც ამბობთ ახლა ანუ თქვენ ფაქტიურად ძალიან რაციონალურად შეგიძლიათ სახელმწიფოებრივი წყობის ვთქვათ ჩამოყალიბება და ხედვა და ადამიანებს დაანახოთ ეს ყველაფერი რაციონალურად და მუშაობს ფობიები. პირველი ფობია ეს არის საბჭოთა ფობია, როდესაც მოიწესეთ მოდი ღიად ვაღიაროთ, ჩვენი საზოგადოება არის პოსტსაბჭოთა საზოგადოება. და პოსტსაბჭოთა საზოგადოებაში რაც რეალობა ეს ნუ გვეწყინება, ნუ რა ვიცი, მათ შორის ჩემ თავზე დავიწყებ, იმიტომ რომ მე 1978 წელს დავიბადე, დაბადებით მე საბჭოთა კავშირის მოქალაქე ვარ და მეც პატარა პიონერი ვიყავი თავის დროზე. ასე რომ, ნუ რა ვიცი, ნუ გვეწყინება ჩვენ ვართ საბჭოთა, ესე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა საზოგადოება მეტნაკლებად, ჩემი თაობა, ჩემ შემდეგ თაობა კიდე 12 წელი ჩემზე პატარები ვინც ხართ ისინიც და რა თქმა უნდა ის ფობიები, რომელსაც ჩვენს თაობას, ჩვენს წინა თაობებს უნერგავდნენ
აი არისტოკრატიისადმი და მონარქიისადმი სიძულვილს და დიდენ თქვა კომუნისტური სულის კვეთებით ეს შთაგონებები არსად არ წასულა. დღესაც აი მაგალითად ძალიან ხშირია თქვენ რომ ელაპარაკოთ აი გეტყოდა 1-2 მეფე ყავდა ანუ დავით აღმაშენებელი და რამდენი დანარჩენი იდიოტი როგორ იყვნენ იდიოტები აი გეტყვია ზოგიერთი ესეთი ვიდეო გიორგი მეშვიდე იყო იდიოტი თქვა როგორც საქართველოს ისტორიაში თქვა ნაკლებად ჩანს მაგრამ კაცი თემურ ლენგის 7 შემოტევას 6 შემოტევას გაუძლო დიახ 7 შემოტევას 8-მდე მერვე დროს უკვე დაიღუპა თემურ ლენგი ხო მერვე შემოტევას და თან როგორ თემურ ლენგი 7 შემოტევას გაუძლო კაცმა და ასეთ კაცზე ჩვენ ვამბობთ რომ თან მისი უბრალოდ ქართველობა გეამაყება კაც მისი წერილი რო წაიკითხო თემურ ლენგისად მეც შემოკედლებული ერთ-ერთ ვიღაცა პატარა პროვინციის ვიღაცა ბეგი თუ ვიღაცა ხანი თუ ვიღაცა შეიკედლა და მოწერა რომ თქვენ ქართველთა რა პრეტენზია არ მაქვს ეს კაცი გადმომეციოდა ეს ეუბნება შენო ბარბაროსი ხარო, ველური ხარო და ეს შეურაცხყოფა რომ მომაყენეო, იმიტომ გეპატიებაო რომ შენ არ იცი ვის მიმართავო რომ მეო ბაგრატიონი ვარ და მომმართავ და მეუბნები რომ შემოკედლებული ადამიანი გადმომეციო, ხო ეს უწინო რო ხარ და ველური ხარ, იმიტომ გეპატიება თორე შენ რამდენი გესმოდეს ამას მე ხო არ მაკადრებდიო რომ შემოკედლებული ადამიანის გადაცემა ჩვენთვის ქართველებისთვის მიუღებელია ეს რამხელა განცხადებაა და ვიზია ლაპარაკი ხვდებით და ან ნებისმიერი მონარქია ავიღოთ, რა ვიცი, დემეტრე თავდადებულზე კიდე ავიღოთ და ვისაუბროთ. ეს ხალხი იყო ადამიანები, რომლებიც დაბადებიდანვე იბადებოდნენ და მათში ხდებოდა შთაგონება, რომ ისინი უნდა ემსახურონ თავიანთ სამშობლოს, ისინი უნდა თუ საჭირო იქნება უნდა შეწრული ყოფილიყო ხო სამშობლოსთვის და მართლაც გადახედეთ ბაგრატიონი მოწამე რამდენი ბაგრატიონები ყავს 12 არის ჯერჯერობით ოფიციალურად კი ბატონო და კიდე ხო ჩვენს ლაპარაკია სიმონიკა ბაგრატიონი რომელიც ახლა მეფე არ იყო მართალია მაგრამ მუხრანელი ბაგრატიონებიდან როტმისტრი რომელიც დახვრიტეს ასე თქვათ 23 წელს ბაღში იმ საუბარია სხვადასხვა იმ 20 იმ ასე ვთქვათ, ოფიცრების და გენერლების კანონიზაციაზეც ჩვენს ეკლესიაში ეს საკითხი დადგა, რამდენადაც ვიცი და ზუსტ კიდე ერთი მოწამე და წმინდანი ბაგრატიონი შეიძლება შეეწებათოს ბაგრატონთა წმინდა დასს, ესე ვთქვათ. ხო, ასე რომ ეს ის ადამიანები იყვნენ, რომ ბავშვობიდანვე მათ დიდენ, მათ ასწავლიდნენ, რომ ეს ბაგრატიონობა და მეფობა ეს ფუფუნება კი არ იყო და კარგი ცხოვრება და განცხრომა ეს პირველ რიგში იყო თვით შეწირვა, საკუთარი შვილის შეწირვა, საკუთარი დედის გაწირვა, საკუთარი თავის გაწირვა, ხო, სამშობლოსათვის და შესაბამისად ამისი უამრავი ქეთევანის დედოფალზე ხო საერთოდ ლაპარაკი არ არსებობს. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ევროპაში რაციონალიზმი იქადაგება, სპინოზა მოდის უკვე და ესე ვთქვათ, აი ეს ყველაფერი ეს ქრისტიანობისთვის თავის დადება და რაღაცა ითვლება უკვე უკიდურეს არარაციონალურ ქმედებად და ამ დროს უკვე ხდება ზუსტად აქ. როცა რაციონალიზმი გაჩნდა ევროპაში ხელაღლა ბიზანტიის კი და მანამდე ძველბერძნული ფილოსოფიის მიერ და ხალხმა რაც პროტესტანტიზმი გაჩნდა, რაციონალური აზროვნება გაჩნდა და ამ დროს ხალხურებენ რომ ადამიანები ქრისტესთვის ისეთ წამებას გადის, ეხლა უფალმა შემინდოს, მაგრამ თვითონ ამობენ თვით მაცხოვარს არ ისინი წერენ სხვა შორის პორტუგალიელები რომ თვით მაცხოვარს არ უწამია ამდენი ვიდაც ესე ვთქვათ წამება მისთვის მიიღო ქეთევან დედოფალმა რო აღწერეს მისი სასტიკი წამება. ხო, შესაბამისად ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მონარქიაზე, მონარქია ეს არის ადამიანი თავიდანვე იზრდება იმ შთაგონებით, რომ ის ემსახურება თავის ხალხს, თავის ერს და საჭიროა მან თავისი შვილიც უნდა გაწიროს, მეუღლეც უნდა გაწიროს, დედაც გაწიროს და საჭიროა თავის გაწიროს ამისთვის. თავის გაწირვა ყველაზე ადვილია. თავის გაწირვა ამ შემთხვევაში ნამდვილად ყველაზე იგოლია და ასეთი არაერთი მაგალითი გვაქვს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში საბედნიეროდ თუ საუბედუროდ, რა ვიცი, ეს ორივე დიდი ისე თქვა, დიდი უბედურებაც არის ერთის მხრივ, რომ ამდაგვარი თავდაგაწირვა ჭირდებოდა ჩვენს მეფეებს და მეორეს მხრივ ეს დიდი ბედნიერებაც არის, რომ ასეთი მეფეები დიდი პიროვნებები და დიდი ადამიანები ყავდა, რომელთა დამსახურებით ჩვენ დღემდე მოვედით პრაქტიკულად და მათ დამსახურებით. და ჩვენ შეგვიძლია დღევანდელ დღეს ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ საქართველოს გააჩნია იმის პოტენციალი, რომ აი ეს ბირთვი დაბრუნდეს. ოღონდ დაბრუნდეს იმ ფორმით, როგორც თანამედროვე მსოფლიოს შეესაბამება და როგორ შეიძლება ეს დაბრუნდეს, აი თქვენ როგორ ხედავთ ამას? მოგახსენებთ, ამისთვის არსებობს
ორი კანონიერი და ერთი უკანონო გზა. მოდი ვილაპარაკოთ კანონიერ გზაზე. დიახ, რა თქმა უნდა, კანონიერი გზა. უკანონო გზას პირდაპირ ვიტყვი, ეს არის სახელმწიფო გადატრიალება და მარტივად წვედება აქ საკითხი. ხო, ჯარისკაცების მიერ და ხუმრობით ნახევრად რა თქმა უნდა და მეორე, ეს არის კანონიერი გზა, ორი. ეს არის რეფერენდუმი, როდესაც დადგეს კონსტიტუციური წესწყობილების შეცვლის საკითხი წლის წესრიგში და ხალხმა თავად გადაწყვიტოს, უნდა თუ არა მას მონარქია თუ ურჩევნია აი ესეთი მმართველობა, რაც გვაქვს რესპუბლიკური და მეორე პირდაპირ ვიტყვი, რომ პარლამენტს აქვს უფლება კონსტიტუცია მიიღოს და შეიტანოს მასში ცვლილებები და მათ შორის ქვეყნის მართვა-გამგეობის საკითხის გადაწყვეტა, ეს არის კონსტიტუციით გადასაწყვეტის საკითხი და შეიძლება პირდაპირ პარლამენტში პოლიტიკურ დონეზე მოხდეს კონსენსუსი, რა თქმა უნდა საზოგადოებასთან კონსულტაციით და პარლამენტში შეიკრიბოს საჭირო რაოდენობა დეპუტატების, რომლებიც სხვადასხვა პარტიებიდან ეს არის მნიშვნელოვანი. ეს არ უნდა იყოს ერთი პარტია, რომელიც მოვარდეს ქართული ოცნებასავით, აიღოს ერთპარტიული საკონსტიტუციო და დაარტყოს ხვალიდან მონარქია ვართ და მორჩა. არავითარ შემთხვევაში ეს იყოს რამდენიმე პარტიის მიერ მხარდაჭერილი ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსის შედეგი, რომ ქვეყანამ შეცვალოს მმართველობა და პრაქტიკულად ეს სიმბოლური პრეზიდენტი, რომელიც დღეს ჩვენ გვყავს, ჩავანაცვლოთ უკვე მონარქიით და შესაბამისად მონარქს აკჭურვათ ჩვენ სუფთა კიდევ ერთხელ ვამბობ სიმბოლური, მაგრამ ეს სიმბოლური არის იდეოლოგიური დატვირთვის მატარებელი განსხვავებით პრეზიდენტის ინსტიტუტისგან, რომელიც არნაირ იდეოლოგიურ დატვირთვას არ ატარებს და დაცლილია ყველგან იდეოლოგიური შინაარსისგან, იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ეს დღევანდელი სახელმწიფო მიეყოლა 1918 წლის რესპუბლიკას, რომლის მიმართაც მე ძალიან კრიტიკულად ვარ განწყობილი და ამავე დროს კონსტიტუციაში შევარდნილ ჩაწერა ძალიან საინტერესო რამ, ასევე ქართული ერის მრავალსაუკუნოვან სახელმწიფოებრივ ტრადიციას. და ქართული ერის ფაქტობრივად ფუნდამენტი არსებობს. ფუნდამენტი არსებობს იმის, რომ ერთის მხრივ 18 წლის რესპუბლიკამ გამორიცხა მონარქიის საკითხი, იმიტომ რომ ჩაწერა საქართველოს არის დემოკრატიული რესპუბლიკა და აქვე ჩაწერა, რომ ამ მმართველობის ფორმის გადახედვა დაუშვებელიაო, თუმცა ეს კონსტიტუცია გაუქმდა და რა თქმა უნდა ეს დათქმა დღეს აღარ მოქმედებს. და მეორე, როდესაც პრაქტიკულად გამსახურდეს პოლიტიკურად სხვა გამოსავალი არ ქონდა, იმიტომ რომ საქართველოს 1918 წლებში იყო საერთო სამართლის სუბიექტი. თორსა ლაპარაკი იყო 18 წლის რესპუბლიკის აღდგენაზე, სხვა სამართლებრივი საშუალება არ არსებობდა. იმიტომ რომ უნდა დაყრდნებოდა რაღაცას და დაიხდოს სწორედ 18 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტს და სხვადასხვა სამწუხაროდ 18 წლის რესპუბლიკამ გაწყვიტა ყოველგვარი კავშირი ისტორიულ საქართველოსთან. იქ არსად არ ნახავთ თქვენ, რომ იქ რაღაცა ეყრდნობა ძველ ტრადიციებს და შემდეგ ის წყვეტს ყოველგვარ კავშირს და აბსოლუტურად 18 წლის რესპუბლიკა არის საერთოდ ახალი მოვლენა, მოწყვეტილი საქართველოს, ესე ვთქვათ, მანამდელი სამართალმემკვიდრეობითი თვალსაზრისით, იურიდიული თვალსაზრისით ვაცხადებ, მანამდე საქართველოს ან ქართკახეთის, ან იმერეთის სამეფოსი და სხვა საქართველოს სადავატოებისგან. ამას საერთოდ არ აღიარებს თქვა, რომ ის მოკვდა, დასრულდა აღარ არსებობს და 18 წლის ეს რესპუბლიკა, რომელსაც ჩვენ ვაცხადებთ, არის სრულად ახალი სახელმწიფო, რომელიც მოწყვეტილია ყოველგვარ იმ კავშირისგან. შევარდნაძემ რაც გააკეთა თქვა, რომ 18 წლის 21 წლის რესპუბლიკას თავისთავად სამართალმემკვიდრე ვართ, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვეყრდნობით მრავალ საუკუნოვან ტრადიციებს სახელმწიფოსი. შევარდნაძემ ესეთი კარგი რამ ხოჭოს გააკეთა. ეს ძალიან სერიოზული შესაბამისად ქართველი ერის მრავალ საუკუნოვანი სახელმწიფოებრივი ტრადიცია ის მონარქია და არა რესპუბლიკა. და აქედან გამომდინარე ჩვენ თუ რა თქმა უნდა უპრობლემოდ და ჩვენ ამ შემთხვევაში როცა ვლაპარაკობთ არსებობს კიდევ დამატებითი ფობიები, შეიძლება ამ ფობიებზე ვლაპარაკოთ. რა თქმა უნდა, მოდის თქვა ლაპარაკობენ რომ მონარქია დაждდება ძვირი და ეხლა მეფის შენახვის ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს. თუ თქვენ გადახედავთ ჩემო ძვირფასებო შენახვის ხარჯებს მონარქიული ოჯახებისა და პრეზიდენტებისა ევროპაში და გადაიყვანთ თლიაში და პროდუქტზე და თუ მომავალში ამაზე მომიწვევთ უკვე კონკრეტულად მოვამზადებ ამ თემას. ძალიან საინტერესო იქნება დაახლოებით ეხლა ვეგეთქვით ყველაზე ძვირი ჯდება ბრიტანეთის სამეფო ოჯახის შენახვა, თუმცა ბრიტანეთის სამეფო ოჯახზე ვილაპარაკებთ. ბრიტანეთის სამეფო ოჯახს ორჯერ მეტი შეაქვს და სამჯერ მეტი ბიუჯეტი, ვიდრე თვითონ ხარჯავს. ერთი და თვითონ ძალიან დიდარი ოჯახია და ამას უშევეხებით. საშუალოდ სამეფო ოჯახი, ვთქვათ, ყველაზე სადად და ესე ვთქვათ, ცხოვრობს ესპანეთის სამეფო ოჯახი, რომლის წლიური დაფინანსება არის 6-7 მილიონი ევრო წელიწადში. ცოტა უფრო უკეთესი მდგომარეობა სკანდინავიურ ქვეყნებში და ესე ვთქვათ, დასავლეთ ევროპაში, სადაც 12-14 მილიონ ევრომდე ჯდება შენახვა სამეფო ოჯახის. აქედან ნახევარი ჯდება მათი სასახლეების შენახვა. და საინტერესოა, რომ არც ესპანეთის სამეფო ოჯახი
არც ერთი სამეფო ოჯახი დაახლოებით ბრიტანეთის გარდა არ ცხოვრობს სამეფო სასახლეში, იმიტომ რომ სამეფო სასახლის შენახვა კიდევ ხილოვნებით წოდას ვიждდება, იგივე ესპანეთის სამეფო ოჯახს პატარა ვილა აქვს ნაკირავები ქალაქ გარეთ და მხოლოდ ოფიციალური სახელმწიფო ღონისძიებების შესაძლებლად ხდება ხოლმე სასახლეების გამოყენება და არჩენ დროს ეს არის სახელმწიფო მუზეუმები, სადაც ადამიანები დადიან ძალიან სიამოვნებით ფული კი არის ხარჯება, რაც იხარჯება 2 იმდენი, 3 იმდენი შემოაქვს. ეხლა სწორად გამიგეთ ხა მარგველაშვილის რეზიდენცია რას ანახავია ტურისტისთვის. მაგრამ იგივე ერეკლე მეორე სასახლეში, რომელიც მეფობდა 250 წლის წინ, რამდენი ტურისტი დადის, ხო? რა თქმა უნდა. 250 წლის წინ დაღუპული მეფის სასახლეში მეორე მეტი ხალხი მიდის, ვიდრე დაუშვათ თუნდაც იგივე კი ბატონო, ჩვენი პრეზიდენტების, ასე ვთქვათ, სასახლეებში. ხო, ან დაუშვათ იგივე კწანის რეზიდენციაში, შეორდაძის რეზიდენციის სანახავად რამდენი ტურისტი ყავს, დანახი მისული, ხო? ანუ თანაფარდობას რო შევხედოთ. აქედან გამომდინარე, სამეფო ოჯახის შენახვა ბევრად იაფიჭდება, ვიდრე ესე ვთქვათ, საპრეზიდენტო ინსტიტუცია და მათ შორის გერმანიის კანცლერის შენახვა ბევრად ძვირიჭდება, ვიდრე ერთად აღებული დანიის და ჰოლანდიის სამეფო ოჯახები რო ავიღოთ. აი გერმანიის პრეზიდენტი რომელიც ფორმალური ფიგურაა, ორჯერ ძვირიჭდება. ეს არის ციფრები, მათემატიკა. ეს ძალიან მარტივია, შეგიძლიათ შეხვიდეთ, დაგუგლოთ და ბიუჯეტი ნახოთ, რა ჟდება სამეფო ოჯახების შენახვა და რა ჟდება რამდენია პრეზიდენტების ინსტიტუტის ბიუჯეტი. ნუ ეხლა მე აღარ ვლაპარაკობ საპრეზიდენტო რესპუბლიკის ბიუჯეტსაც საფრანგეთში და ამერიკაზე და რუსეთზე და ნუ საქართველოს როცა იყო საპრეზიდენტო რესპუბლიკა, მაშინდელი ბიუჯეტის ხარჯები უნდა ნახოთ თქვენ, ხო და რა ვიცი, მიხვდებით რომ მონარქია ბევრად უფრო იაფიჭდება. მეორე თემა რომ მონარქიის აღდგენა გამოიწვევს ბატონყმობის აღდგენას. აი ეს სტერეოტიპი. ხო, ნუ ხა თუ მოვახა მონარქი, წარმოიდგინეთ, ხა თავდაცდამურებს დაუბრუნებს ციხე-სიმაგრეებს, რაღაცებს და ყველა ვინც დაუშვათ და აღდგება ბატონყმობა და რა თქმა უნდა ეს აბსურდი, სისულელე. ჯერ ერთ-ერთი, იმიტომ რომ დავიწყოთ იმით, რომ თავისუფლებათა ქარტია, სწორედაც რომ მეფე ჯონ უმიწაწყლომ გასცა ინგლისში და ადამიანის უფლებების ქარტია თუ სადმე გაჩნდა მონარქიის პირობებში და მეფემ გასცა ადამიანის უფლებების ქარტია და ადამიანებს მისცა ისე გამოხატვის თავისუფლება, შეკრების თავისუფლება და ამ შემდეგ სამართლის სასამართლოს უფლება და ყველა ეს დემოკრატია ჩვენი კონსტიტუციის მეორე თავში გვიწერია. ადამიანის უფლებათა ქარტია, ეგ ესე ვთქვათ, რიჩარდ ლონგულის ძმა რო იყო ჯონ უმიწაწყლო, იმან გამოსცა ინგლისში, როდესაც მე-18 თუ მე-13 საუკუნეში, ხო? ანუ ცოტათი სხვადასხვა ამ პარლამენტის იმას საფუძველს თამარის აი სამწუხაროდ თამარის ეპოქას უნდა შევეხოთ ჩვენ და თამარი ჩვენი უდიდესი მეფე ერთის ხრივ, მაგრამ მას ჰქონდა 3 სერიოზული შეცდომა და ერთ-ერთი სერიოზული შეცდომა არის პარლამენტის იდეის ესე ვთქვათ ჩავარდნა, თუმცა თრად ჩვენ დედოფალს უნდა დაუბრალებთ ამას ეს უფრო მეტად ხარგზელების დამსახურება არის. როცა შემოვიდა ესეთი ცნება, მაშინ არსებობდა სამეფო დარბაზი, რომელიც შეიძლება შევადაროთ ლორდთა პალატას, სადაც იჯდნენ დიდებულები და დიდებულები ეს არ იყო კლასიკური პარლამენტი, სადაც კენჭისყრა მიდიოდა. ეს იყო აი შევარდნაძის დროინდელი მთავრობა რო ავიღოთ სათათბირო ორგანო. სადაც დიდებულებს ჰქონდათ საშუალება გამოსულიყვნენ, თავიანთი სიტყვა ეთქვა, თავიანთი პოზიცია დაიფიქსებიდნენ, თუმცა გადაწყვეტილებას დარბაზი არ იღებდა, გადაწყვეტილებას იღებდა მეფე ერთპიროვნულად. თუმცა უსმენდა ყველას ამათ. საბოლოოდ გაჩნდა ისეთი თემა, რომ ჩვენ დავით აღმაშენებლის დროს ვიცით, რომ თბილისი იყო უკვე პრაქტიკულად ჩამოყალიბებული რესპუბლიკური ტიპის მმართველობის ბურჟუაზიული ქალაქი. სადაც ფეოდალიზმი უკვე აღარ იყო, კაპიტალისტურ ურთიერთობებზე იყო თბილისი მე-18 საუკუნის დასაწყისში გადასული. და ეს ტრადიცია უკვე გაჩნდა, იმიტომ რომ თბილისელები მიჩვეული იყვნენ თვითმმართველობას. და მიჩვეული იყვნენ საპარლამენტო მმართველობას, რომ ქალაქის საბჭო მართავდა და ქალაქის საბჭოში შედიოდნენ უხუცესები, ვაჭრები, ხელოსნები და შესაბამისად დემოკრატიულად არჩეული მსგავსი რაღაც ორგანო იყო და ეს ქალაქის საბჭო როესაც ერქვა და ის მართავდა ამ ქალაქის საკითხებს, ხო და ქალაქში უკვე ეს გაჩნდა ეს თვითმმართველი ქალაქისგან გამომდინარე თბილისი გახდა საქართველოს დედაქალაქი, გაჩნდა სიტყვა, რომ ჩვენს ის ხალხი, ვინც ვართ, თქო, ხელოსნები, ვინც ვართ, თავისუფალი მოქალაქეები ამ საქართველოსი, მაგრამ არ ვართ არისტოკრატები, ბატონო, მაგრამ ვართ ვაჭრები, ვართ ხელოსნები, ჩვენც გვინდა ხელისუფლებაში მონაწილეობა და კანონმდებლობაში მონაწილეობა და მიგვაგებინეთ ამ მონაწილეობა. საფრთხოდ ეს იდეა ჩავარდა თამარის დროს, თუ არა და ჩვენ რომ არა, თქო, ხალხელების ეს ნეგატიური გავლენა,
ჩვენ მე-12 საუკუნეში 80 წლით ადრე ბრიტანულ პარლამენტამდე გვეყოლებოდა უკვე პარლამენტი და ლაპარაკი იყო უკვე კონსტიტუციურ მონარქიაზე. ასეთ ქართული აზროვნება უკვე ამ დონეზე იყო დაახლოებით მე-13 საუკუნეში ასული. ანუ საკმაოდ რეალურად იმ პერიოდში თვითონ იდეა რო გაჩნდა ამისი ეს არის უკვე მისაღები. საოცარი და ძალიან აი უკვე როგორ უსწრებდა ცივილიზებული თან სად ინგლისი, სად საქართველო აბსოლუტურად ესე იგი ევროპის უკიდურესი დასავლეთი და უკიდურესი აღმოსავლეთი და ჩვენთან ადრე ჩნდება რომ ესე როგორც ინგლისში არის ლორდთა პალატა მემკვიდრეობით ესე ვთქვათ არისტოკრატიული ტიტულის მატარებელი პერების მიერ შემდგარი ასეთი დარბაზი გქონდა ანუ ქართველი პერებს არ ვეძახდით მაგრამ ნუ ვეძახდით ნუ დიდებულთა დარბაზი გქონდა ანუ ლორდთა პალატა გქონდა უკვე და გაჩნდა თემთა პალატის შექმნის იდეა და შესაბამისად სად ვიყავით უკვე მე-13 საუკუნეში უკვე აზროვნებით სამწუხაროდ ეს იდეა ვერ განხორციელდა კიდევ ერთხელ მსხვილი ფეოდალების ხანგრძლებზე აქვს ლაპარაკი დამსახურებით და ამაზე თქვენ დემარტით თამარ მეფეს ერთი ცალკე გადაცემა მიუძღვნათ იმ პოლიტიკური პირობების მიმოხილვას იმიტომ რომ თამარ მეფეზე კი ვთქვიეთ სამი შენიშვნა ერთი იყო ის რომ მაგალითად ერთ-ერთი იყო ასეთი 30 წლიანი ზავი აიუბიდებთან, როდესაც ჩვენი უდიდესი მეფე თამარი იყო ის ერთი გამორიცხვა, რომელიც არ იყო მოკავშირე ჯვაროსნების. თორე ბაგრატიონები დაწყებული დავით აღმაშენებლიდან დამთავრებული გიორგი მერვეთი ყველა ჯვაროსნული ლაშქრობის მოკავშირეები იყვნენ. აი ამასთან დაკავშირებით აუცილებლად ნოვისაუბროთ, მომავალში აუცილებლად ნოვისაუბროთ, იმიტომ რომ ისტორიაში ცით როგორ არის რასაც ახლა იქიდან გამომდინარე რომ მე პირადად ძალიან გადართული ვარ ძველი ცივილიზაციების შესწავლაზე შუმერები, ქალდეველები, ასურეთი, ეგვიპტის ცივილიზაცია, ჰარაპანის ცივილიზაცია ძალიან საინტერესოა იმდენად ჩართული ვარ ამაში რომ აქეთ მხარეს ცოტა მოგვიანებით მომიწევს გადმოსვლა რომ დეტალურად გავიაროთ ან ისტორია იმხელა ოკეანეა რომ შეუძლებელია ახლა ყველაფრის სპეციალისტი იყო და აქედან გამომდინარეა ზუსტად ჩვენი გადაცემა რომ ემსახურება ჩვენი გადაცემა რომ ყველანაირი კუთხით ისტორიული ასპექტით იურიდიული კუთხით ძველი საფუძვლებზე დაყრდნობით ისტორიულად რა დოკუმენტებიც გვაქვს მისტიური კუთხით, ოკულტური კუთხით, ანუ ყველანაირი კუთხით ყველაფერი მონაწილეობს აქ, ყველაფერი მონაწილეობს, ნამდვილად გეთანხმებით. ხო და აი ვაჩვენოთ ჩვენ საზოგადოებას და ზუსტად ამ სტერეოტიპების დანგრევაში, რომელიც აი ესე მყარად არის ჩამოყალიბებული და რომელიც საშინელი სტერეოტიპები არის. აი ამის დანგრევა მოვახდინოთ რაციონალური და სწორი მართალი ინფორმაციის მიწოდებით. და კიდევ ერთი ფობია, რომელიც ითვლება, თითქოს ეს არის ჩამორჩენილი და უძრო და რესპუბლიკანიზმი ითვლება თანამედროვედ, არა და ჩვენ ვიცით რომ ჯერ რესპუბლიკანიზმი უფრო ძველი მმართველობაა, რესპუბლიკა რას ნიშნავს, რომ არჩევითი პირველი პირის თანამდებობა, ხო? ყველა პირველი ყოფილი ტომი ბელად ირჩევდა. ანუ რესპუბლიკა თუ ჩვენ ლაპარაკობთ განვითარებაზე და დეგრადაციაზე და ასე შემდეგ, პრაქტიკულად თუ ჩვენ ასე შევხვდებით, ხო ჯერ შეიქმნა ამდაგვარი რესპუბლიკები და შემდეგ შემოვიდა მონარქია, ხო? ანუ მონარქია ბევრად უფრო ძველია, იმიტომ რომ ის ტომის ბელადის თანამდებობა თავიდან იყო არჩევითი, ხო? საბოლოო ჯამში, რო თქვა, თუ ჩვენ დეგრადაციის კუთხით ვისაუბრებთ, მონარქია პირიქით დეგრადაცია კი არა, რესპუბლიკაა დეგრადაცია და უკან გადადგმული ნაბიჯი პირველ ყოფილი, ესე ვთქვათ, ტომური წყობილებისკენ და არა პირიქით, როგორც მესუდა თქვას, რომ თქოს აი მონარქიას არის დრომოჭმული, უდროო და ასე შემდეგ. დავსწავლეთ, როგორ იქცევიან თანამედროვე ახალგაზრდა სამეფო ოჯახის წარმომადგენლები. აი ავიღოთ მაგალითად კლასიკური მაგალითი თანამედროვე პრინცესა ლეონორის, ხო, რომელიც არის ესპანეთის პრინცესა 20 წლის 21 წლის არის უკვე, როგორც ვიცი, დაამთავრა სკოლა, ისწავლა პირველი კურსი დაასრულა სახმელეთო სამხედრო აკადემიაში, წერს სწავლობს ფლოტში და ცოტა ხნის წინ უყურებდი და ჩვეულებრივად აი ფრეგაძე, აფროსან ფრეგაძე დადის და აფრებს, როგორც თავის თანატოლ ბიჭებთან ერთად იქ გუზის გადაგდება იქნება გემიდან თუ აფრის გაშლა იქნება თუ ასე შემდეგ, ჩვეულებრივად იქ იარაღის დაშლა აწყობა იქნება თუ სასადილოში ჩვეულებრივად იმათაც სადილობს და ჩვენ როგორც ნებისმიერი სხვა ესპანელი ახალგაზრდა ის გადის სამხედრო სასწავლებელს
იგივე მდგომარეობაშია პირდაპირ გეტყვით ნორვეგიის პრინცესა, რომელიც სატანკო დანაყოფში გადის ახლა სამხედრო სამსახურს, მომავალი კრონპრინცესა ნორვეგიის, ტანკისტია ახლა ზის და ტანკს შლის აწყობს. ესე უნდა იყოს და ჩვენთან ესე იყო. ასე იყო, იმიტომ რომ ეს სამხედრო თანამდებობაა მეფობა. მეფე არის სამხედრო პირი. შესაბამისად მეფე ხშირად იყო საუბარი ხა და ჩვენ მას კლერიკალურად გაწყობილ მოქალაქეებმა და საეკლესიამ არ მიწყიდოს, მაგრამ იყო ლაპარაკი რომ მომავალი უფლისწული უნდა გაიზარდოს ეკლესიაში და ეკლესიაში ბავშვი უნდა გაიზარდოს მომავალი უფლისწული სამხედროებში. ის უნდა იყოს სამხედრო პირი, უპირველეს ყოვლისა. ის უნდა იყოს მეომარი. და კიდე ერთ რამეს ვიტყვი, აი იცით რასაც დავაკვირდი მე არქაული პერიოდის ანუ მეფეები ვინც იყვნენ და მათი ცოდნა რასაც ემყარებოდა ძალიან ბევრ ოკულტურ და სულიერ ცოდნას ემყარებოდა. აი თუნდაც ნებროთის წიგნის მომენტი თქვენ დავით აღმაშენებელი ეზოთერიკის გარშე წარმოგიდგენიათ? წარმოუდგენელია. წარმოუდგენელია. დავით აღმაშენებელი იყო ერთ-ერთი უდიდესი ეზოთერულად ინფორმირებული მეფე, რომელიც ბრწყინვალედ გარდა იმისა, რომ მან ბრწყინვალედ იცოდა ძველი აღთქმა, გადასავალ ბრწყინვალედ იცოდა ახალი აღთქმა, შვედურად უამრავ მაშინდელ არსებულ გარკვეულ ალქიმიურ ცოდნასაც ფლობდა ეს ადამიანი. აღარაფერს არ ვიძახით ჩვეულებრივ რელიგიურ ცოდნებზე და მიმდინარეობებზე. რა თქმა უნდა, ასტროლოგიას როგორ ფლობდა და ვინც ასტროლოგები არიან, ხა მე არ მინდა საერთოდ არ მიყვარს ეზოთერიკაზე ხომ ღიად ესე საუბარი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეზოთერიკა იმიტომ არის ეზოთერიკა, რომ ცოტა შენახული უნდა იყოს ინფორმაცია, მაგრამ ის გახსნათ შეიძლება ვიტყვი, რომ ნებისმიერი დავით აღმაშენებლის ქმედება, მისი ნებისმიერი სამხედრო კამპანია, ნებისმიერი მის მიერ განხორციელებული იგივე კრება დაუშვათ გადახედეთ და ასტროლოგთან ერთად დაამუშავეთ რომელ თარიღებში ემთხვევა მის მიერ წარმოებული ბრძოლები, მის მიერ წარმოებული მიღებული გადაწყვეტილებები და გამოცემული წერილები და ასე შემდეგ. არაფერს ეს ადამიანი შემთხვევით ესე ჰაერზე არ აკეთებდა. და ადგილმდებარეობის შერჩევა იქნებოდა ბრძოლის, დროის შერჩევა იქნებოდა, პიროვნების შერჩევა იქნებოდა, ასტროლოგიის გარეშე ეს არ წყვეტდა არაფერს. და ასტროლოგიის ცოდნა მოიცავდა და უზარმაზარი ინფორმაციის ცოდნა, ასტრონომია უნდა გცოდნო და ბიოლოგია უნდა გცოდნო და გეოგრაფია უნდა გცოდნო და რა ყველაფერი უნდა გცოდნო და ეზოთერიკა უნდა გცოდნო და შესაბამისად იგივე ხა დავითი წარმოუდგენია ამის ეზოთერიკის გარეშე წარმოუდგენელია ხო ჩვენ ერთ-ერთი უდიდესი მეფე იმიტომ ეს მარტო სამხედრო და პოლიტიკური ეს იყო უდიდესი ასე ვთქვათ ზეგარდმო მართლა ესე ვთქვათ ინფორმაციის მატარებელი ადამიანი რომელიც პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ კოსმოსთან იყო ჩართული და ეს ასე არ ხდება შემთხვევით რა იმიტომ რომ ეს ეზოთერული ცოდნა ეს ინფორმაცია შეიძლება ყველას მიეცეს მაგრამ იმის არ იყოს რომ დამჭერი რო არის რა ქვია მიმღები ხო ვიღაცა შეიძლება სუსტი მიმღები ხონდეს ვიღაცა ძლიერი მიმღები ხონდეს ხო და მიმღებლობაზეც არის დამოკიდებული იმიტომ რომ ეგ ინფორმაცია სხვა ადამიანმა შეიძლება სხვადასხვანაირად მიიღოს არ საერთოდ მიიღოს იცით აი რაზე მინდოდა ხაზის გასმა რომ ჩვენთან ხევსურეთში რაც იყო წესები და ადათები ფაქტიურად ეს წესი და ადათები რაც იქ არის შემონახული აი ამ ცოდნით ხელმძღვანელობდნენ ინდოეთში მაჰარაჯები, ანუ ეგვიპტეში ფარაონები და აი დიდ არა მარტო ხევსურეთში, მეც ეგეთქვი, სვანეთის ხევსურეთი იმიტომ სამეგრელო რა თქმა უნდა სამეგრელოში იყო ეს ეფუთის ცნობილი ეზოთერული ნაშრომი რომელიც ცნობილია რომ არა მარტო სამეგრელოში არამედ იმერეთშიც და იმერეთშიც იყო ეს სოფელი ფუთი რომელიც ხა ოფჩიდან ვარ წარმოშობით მაგრამ ჩემი შტო უშუალოდ ფუთიდან არის გადასული ოფჩაში ფუთი პირდაპირ ეფუთთან არის კავშირში ეზოთერულ მოძღვრებასთან არის ასევე რაჭაში სოფელი ფუტიეთი რომელიც ფუსტი აზნაურების სოფელი იყო და იქ გიორგობიანები იყვნენ აზნაურები ფუსტი აზნაურები რომლებიც იცავდნენ ამ მთელ ცოდნას და ინფორმაციას და მთელი ორდენი იყო ფუსტელების და შესაბამისად ეს ეზოთერული ინფორმაცია არა მარტო ხევსურეთში, არამედ კიდევ ხევსურეთში დასავლეთ საქართველოში ძალიან ძლიერი იყო შენარჩუნებული. კერძოდ
სვანეთზე რო ლაპარაკობთ, რაჭაზე, სამეგრელო ხო საერთოდ ნუ გარკვეული ამ ცოდნის ელემენტებს ინახავდნენ. ემტერებოდნენ იმერეთის ეგრეთ წოდებული ცერკონი ბუნტი რო იყო 1820-იან წლებში, 19-20-იან წლებში აწრხილი იმერეთის საეკლესიო აჯანყება, როდესაც იმერეთის ეკლესიები გაძარცვეს რუსებმა და წაიღეს დაახლოებით დღევანდელი დათვით 4 მილიარდი ნახევრის დოლარის ღირებულების ოქრო და ძვირფასეულობა, თქვენ წარმოიდგინეთ აი ამ დროს ემწერებოდნენ განსაკუთრებით ეფუც შედიოდნენ იქ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისე დაზნაურებს, თავადებს, სამეფო ოჯახშიც ჰქონდათ ეს ციგნი და ემწერებოდნენ სადაც ამ ციგნს ნახულობდნენ, ოჯახიანად წვავდნენ, ესე იგი, სახლიანად წვავდნენ აი ამ ციგნს ემწერებოდნენ განსაკუთრებით. და სხვა შორის ჩვენი მეგობარი ირაკლი ბაგრატიონი იმერელი ერთხელ მოვიკითხეთ, ხო ესეთი ციგნი თქვენთან სახლში ხო არ იყო და ბაბუა ჩემისგან ვიციო, რომ ბოლო ციგნი ჩვენთან იყო შენახულიო ოჯახშიო და როდესაც წაგვართვეს ყველაფერი სახლი და ის კარი და წინაპრები დაგვიხურდეს და შემდეგ და ბაბუა დარჩა პატარა ასე ვთქვათ ჩოვლების გარეშე და შემდეგ მაშინ მოპარეს ოჯახიდან ეს ციგნი ერთ-ერთმა ოჯახს ერთ-ერთი არ დავასახელებ. საინტერესო ეს ეფუძია ლაპარაკი, ეს ეფუძი ვიცით რა არის, არის უძველესი ქართული ეზოთერული ისე ვთქვათ ნაშრომი, რომელთაც კიდევ ერთხელ გეუბნებით, ხელმძღვანელობდა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საზოგადოება, ჩვენი მეფეები, ჩვენი არისტოკრატია. ეს იყო ერთგვარი ცხოვრების წესის წიგნი, მეურნეობის წარმოების წიგნი, მკურნალობის წარმოების წიგნი, მმართველობის წარმოების, ანუ ეზოთერულად სამყარო ჰარმონიულად როგორ იყო მოწყობილი და აი ბაგრატიონებზე როცა ვლაპარაკობთ, სწორედ აი ამ მოძღვრების თვითონ ამ მოძღვრებით ის გაზრდილი და ამ მოძღვრებით ცხოვრები და ამ მოძღვრებით ასე ვთქვათ მოსარგებლე ხალხი იყვნენ რა. ბატონო ლევან, მე რასაც ვხედავ, ჩვენ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ ეს გადაცემა, ჩვენი გადაცემა დასასრულს ახლოვდება და მე ვფიქრობ, აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ და უფრო შევიდეთ ისეთ დეტალებში, რომელიც აი თამარის ეპოქაზე თამარი იმდენად დიდია, რომ მას ალკი გადაცემა ეკუთვნის, როგორც ესე ვთქვათ, შეიძლება ბევრი გაბრაზდეს, რომ თამარს შენი საკრიტიკო რაჭისო მართალია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ანალიზ არავინ არ გვიშლის ჩვენ, იმიტომ რომ თამარის იმდენი კარგი შეიძლება ითქვას და იმდენი საუკეთესო შეიძლება ითქვას მის მმართველობაზე, როგორ პოლიტიკურ პროცესს, ურთულეს პოლიტიკურ პროცესებს მართავდა, ურთულეს ხალხთან ქონდა ურთიერთობა, ხა წარმოიდგინეთ, ხა ჩვენებაზე გვექნება საუბარი, ნუ და ამას ერთი ქალი ართმევდა თავს, რომ ჯერ ქვეყნის შიგნით, ასე ვთქვათ, ამ ხელა ფეოდალურ დაჯგუფებებს შორის ბალანსი იცავდა. ბალანსი იცავდა მე ამ ხელა იმპერიაში, მე ამ ხელა იმპერიის მართვა და გარეშე მოგზალებისგან მოგერიება. მე შიგნი როგორი ჰუმანური და ესე ვთქვათ, ბევრს არ უყვარს და როგორი ლიბერალური რეფორმები ქონდა, როგორი ჰუმანური. ნამდვილად. თვითონ დასთავარია კიდევ ერთხელ ამბობ, რომ როგორი ამავე დროს დიდებულებასთან ერთად როგორი მონაზვნური უბრალოებით და როგორი მონაზვნური მორჩილებით ცხოვრობდა როგორც ქრისტიანი. იმ უდიდესი მმართველობის პერიოდში, როდესაც შარავანდედით მოსილი აღმოსავლეთის, რა ვიცი, მზე იყო ამავე დროს, როგორც სახელმწიფოს ლიდერი. და ესეთი კონტრასტი იყო. შინაგანად აი უკიდურესად, ესე ვთქვათ, სადა, მონაზვნური და მორჩილი ცხოვრებით მოცხოვრებელი ადამიანი და გარეგნულად კიდე ესეთი, ესე ვთქვათ, როგორც მზე დედოფალი მთელი აღმოსავლეთის. და არაჩვეულებრივად ძალიან ლამაზად შეამკეთ ეს ყველაფერი და აი ერთ კითხვასაც დავსვავ და ამის შემდგომ დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. აი თქვენ თავადაზნაურთა წარმომადგენლები ბრძანდებით თვითონ ბატონი ლევან ჩხეიძე. როგორც ადამიანი, როგორც იურისტი, როგორც ჩახედული ისტორიაში, იურიდიული კუთხით, მსოფლიო მონარქიებთან მიმართებაში, ანუ საკმაოდ ინფორმაციას ფლობთ და ამ სივრცეს იცნობთ. რას ურჩევდით დღევანდელ ბაგრატიონებს, რომლებიც არიან აი
რა რჩება იქნებოდა თქვენი მხრიდან აი ამას აქვს ჩემთ და რას ურჩევდით აი ამ გადაცემას ბაგრატოვანს. ეს ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია მე. პირველ რიგში ჩემი და მე დარწმუნებული ვარ აი მაყურებლისთვისაც ძალიან ჩემი რჩევა პირველ რიგში თვლი რომ გადაცემა ბაგრატოვანს არ ჭირდება. გადაცემა ბაგრატოვანს მე უყურებ წლებია უკვე. მაშინ როდესაც ჩვენ რაღაცა მოწინააღმდეგე ბანაკებში ვიყავით და ცოტა კრიტიკულად ვიყავით განწყობილი. მაშინაც კი თქვენი ერთგული მაყურებელი ვიყავი, მაშინ განსაკუთრებით და არ განსაკუთრებით. და რა თქმა უნდა, დღესაც დავთვლი რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ, როდესაც ამ გადაცემის ამ იდეის პოპულარიზაციას ეწევით, საზოგადოებისადმი ამ სიტყვის მიტანას ცდილობთ და რაც შეეხება ბაგრატიონებს, მე ვიტყოდი ერთი რაღაცის, რომ ჩემი ურთიერთობიდან გამომდინარე ბაგრატიონებთან ვიტყვი ერთ რაღაცას, რომ დღეს თუ კი რამე აკლია საქართველოს, აკლია ბაგრატიონების ხმა ამ ვითარებაში. და დღეს, როდესაც ჩვენ ქვეყანას ასე უჭირს და მართლა უჭირს, როდესაც ქვეყანა გაყოფილია პირდაპირ ვიტყვი ორბანაკად და ცოტა გაგვაკლია, რომ ერთმანეთს, იარაღის ხელში დაჭერა გვინდა ორივე მხარეს და დიდი სიამოვნებით გამოკრავს ორივე მხარე ერთმანეთს იარაღს ისეთი მიუღებლობა და ანტაგონიზმია საქართველოში. აი ეხლა სწორედ არის დრო და საჭიროება იმისა, რომ ბაგრატიონების ხმა ისმოდეს საქართველოში. არა ერთ კონკრეტულ რომელიმე მხარეს, არამედ კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც ნეიტრალური, რა თქმა უნდა, და ზე პარტიული და ზე პოლიტიკური ლიდერისა. ბაგრატიონებს ურჩევდი აქტიობას და სხვადასხვა ერთი რაღაცა ვიცი, ბაგრატიონებთან მიმართებაში ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან და ურთიერთობიდან გამომდინარე როდესაც მოხდა ამ იდეის წამოწევა, ის ქორწინება და შემდეგ და ცოტა იდეა პოპულარული ლელინა ხდებოდა, ჩვენმა სახელმწიფომ ძალიან დიდი შავი პიარი მოახდინა თვითონ იდეის ვერა, მაგრამ პიროვნებების. და დაიწყო კონკრეტული იერიშები და დისკრედიტაცია კონკრეტული პიროვნებებზე მიტანის და შესაბამისად ეს ჭორები იქნებოდა, ეს იქნებოდა ეგრეთ წოდებული ბომონდური რაღაც ესე ვთქვათ გამოხდებოდი რა შემდეგ და ძალიან სერიოზულად იმუშავა, მოდი ვთქვათ სახელმწიფომ და სახელმწიფო სტრუქტურებმა, რომ მოხდარიყო იდეის დისკრედიტაცია და პირდაპირ იდეის დისკრედიტაცია იმდენად ვერ მოახდინეს, იმიტომ რომ ხა გამოხდა დავით აღმაშენის დისკრედიტაცია, თამარის დისკრედიტაცია მოახდინა ძალიან ძნელია, მაგრამ დაიწყეს ბაგრატიონების დღევანდელ წარმომადგენლებზე იერიში და ამან გარკვეულწილად ბაგრატიონებში გამოიწვია იმედგაცრუება, გულგატეხილობა, რომ ვთქვათ, ესე დაუმსახურებლად ასეთი შავი პიარი წამოვიდა და შესაბამისად ძალიან ბევრმა ბაგრატიონმა თქვა, რომ აი ახლა ასეთი მდგომარეობა ჩვენ აღგვიღესად დავდგებით სტილში. არა, ბატონო, არა, არის საომარი, შიგნითაც საომარია ქვეყნის შიგნითაც, თქვენ წინაპრებს ესე ფიანდაზად არავისთვის მოურთმევია ტახტი, ეს სამეფო ტახტი თუ მიიღეს ეს ბრძოლის შიდა ბრძოლებისაც სხვათა შორის ძალიან ხშირ შემთხვევაში და მეტად შიდა ბრძოლების შედეგად თუ არა შიდა უმტერთან, გარე უმტერთან ბრძოლით და რა თქმა უნდა ჩვენ აქ ვართ არც გძინავს, არც ადარწესულ ვართ ქართველები ისევ აქ ვართ და ჭირდება ლიდერი გჭირდება მე რაც არ უნდა შევეცადო, რაც არ უნდა რა ვიცი ქნა მე ვერ ბაგრატიონს ვერ ჩავანაცვლებ. ამიტომ რომ საჭიროა ბაგრატიონი მოძრაობის სათავეში არ არის პრობლემა შეცდომა, არ არის პრობლემა ეს ყველაფერი გასაგებია, ეს ადამიანურია, ნუ გეშინიათ შეცდომის, ნუ შეგეშინდებათ კრიტიკის, ნუ შეგეშინდებათ თავდასხმის, ნუ თავდასხმის გულისხმობა ხა პოლიტიკურ თავდასხმას და შავ პიარს ამის გარეშე არ ხდება ბრძოლა. ვიტყვით ეს დღევანდელ დღეს, როცა ძლიერ თამათა ქვეყნისას უყრია ეს ქვეყანა, პირდაპირ ესე ვთქვათ, ვიტყვი რომ გადაქცეული აქვს ესე ვთქვათ, შემოსავლის მიღების საშუალებად, ფუფუნების საშუალებად, არავინ ამ ძალაუფლებად ესე არ გაგიყოფთ, არ მოგართმევთ. პირდაპირ ვიტყვი რომ დღეს გარკვეულწილად საქართველოს როგორც ნაპოლეონი იტყოდა რომ მე გვირგვინი ნაგავში ნახე გადაგდებული და მე ჩემი მახვილი დაღომართე და დავიდგი თავზეო, ასეთ მდგომარეობა არის ქვეყანაში. ხედავთ რა დაპირისპირებაა საქართველოში სამწუხაროდ და ის გვირგვინი რომელზეც ლაპარაკია სიმბოლურად ასევე დღესაც გდია ესე ვთქვათ ნაგავში და ამ გვირგვინს ჩამოულიან და არავის ყურადღებას არ აქცევს საჭიროა ხა ესეთი ცოტა ესეთი ბაგრატიონის გამოსვლა რომელიც გამოვა მოკიდებს ამ გვირგვინს ამოიღებს ნაგვიდან გაწმინდავს აღზე აღმართავს და დაიდგავს თავზე და ჩვენ აგერ ვარ და დავიდგებით გვერდში არ შეგვიძლია ხა თუ ბრძოლა იქნება ნაკლები საჭირო ჩვენც არავინზე ნაკლები ბრძოლა არ შეგვიძლია პოლიტიკური და რა ჩვენზე დამოკიდებული ყოველფერს გავაკეთებთ და გვერდში დავუდგეთ ჩვენს უძველეს დინასტიას, ჩვენს ბაგრატიონებს და რა ვიცი ჩვენ სათქმელს ვიტყვით.
ორმოსი მადლობა ბატონო ლევან დღევანდელი გადაცემისთვის, თქვენი საუბრისთვის. პატუცემლო ტელემაყურებლებო, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ძალიან თემებზე საუბარს, განსაკუთრებით ეს თამარის ეპოქა იქნება, ეს იქნება კიდევ ბევრი ნიუანსები და ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ უფრო კარგად გააანალიზოთ არსებული რეალობა და უფრო კარგად დაინახოთ ის სურათი, რა სურათიც არის ჩვენს წინ რეალური სურათი. და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და აუცილებლად გავაგრძელებთ. მე მეორე ნაწილი გვექნება, ესე რომ ვთქვათ და მინდა ჩემი საყვარელი სიტყვებით ყოველთვის ესე ვასრულებ ხოლმე მე გადაცემას. ეშმაკი ყოფს ღმერთი აერთიანებს. მომავალ შეხვედრამდე.